მოგესალმებით ჰოროსკოპი G-ს მენელს მაყურებელს მე ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი დღეს მოგასწრებთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს საუბარია 19-25 მაისის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე. პირველში გავეთვალისწინოთ, რომ დედამიწა შედარებით უკვე პოზიტიური ენერგიისკენ და პოზიტიური ენერგოველისკენ დაიზრა, რაც გვაძლევს საშუალებას ვთქვათ, რომ ეს კვირა შედარებით უფრო იქნება სტაბილური, შედარებით უფრო ნაკლებ კონფლიქტური და ნაკლებ პრობლემური წინა კვირებისგან განსხვავებით. ამიტომ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ მეტი ურთიერთგაგება გქონდეს, მოლაპარაკებაც ვაწარმოოთ და უფრო მეტად შევძლოთ იდეების რეალიზაცია და სხვა სასკედო ცვლილებების შემოტანა ჩვენს ცხოვრებაში. ამას განაპირობებს კიდევ 20 რიცხვი, სამშაბათს 20 მაისს მზე გადაანაცვლებს ერთი თვით ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში, რაც საგრძნობლად შეგვიმსუბუქებს კომუნიკაციას, ურთიერთგაგებას და უფრო მეტად შემოიტანს, ასე ვთქვათ, სიმსუბუქეს მათ შორის ურთიერთობებში და ზოგადად ცხოვრებაში. რაც შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, მოდი ავუშვათ, რომ ვერც აშკარად დაეთყობა ეს სასკედო ცვლილებები, იმიტომ რომ ამ პერიოდში უკვე თქვენ აშკარად იგრძნობთ, რომ მხარდაჭერა მოდის სხვათა მხრიდან, მეტად ურთიერთგაგება თქვენსა და კოლეგებს შორის, თქვენსა და მეგობრებს შორის მოიმატებს, რაც დამატებით, ასე ვთქვათ, ენერგიას და ასე ვთქვათ, ინტერესს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში, ეს მოგცემთ საშუალებას ახალი გეგმები დასახოთ. გარკვეულწილად კარგად გამოიყენოთ საქმიანი და შემოქმედებითი კავშირები. ეს არის უკვე მრავალფეროვანი კონტაქტები, შეხვედრების, მოლაპარაკებებისთვის, ხელშეკრულებებისთვის კარგი პერიოდი. აქ მგზავრობა, მოგზაურობა იქნება მეტად ეფექტური და ასევე წარმატებული. დავნიშნოთ, რომ ერგოტონუსი უმჯობესდება თქვენი ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება, ნელ-ნელა გემოთებათ ენერგია და განწყობაც უმჯობესდება, რაც მთლიანობაში სასკედოდ იმოქმედებს თავისთავად თქვენზე. ოს გარეგა თქვენთვის 23 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგო 21-25 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნავებულებს, სიტუაცია რასაკვირველია უკვე ამ კვირიდან უფრო სტაბილური ხდება, ამიტომ თქვენ კვლავ რჩებით ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი, იმიტომ რომ ერგოტონუსი მაღალი გაქვთ, ჯანმრთელობა მდგრადია, ენერგია საკმარისი შრომის ძნელობასთან ერთად იმისთვის, რომ არაერთი საინტერესო იდეა განახორციელოთ, საინტერესო კონტაქტები დაამყაროთ, ამიტომ პოზიტიური ცვლილებები ასევე მოსყოდნელი კარიერული კუთხით თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება მაგალითად მატერიალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, აღმოჩნდეთ სხვადასხვა პრემიების, ბონუსების წინაშე ნადრეული მოქმედება აქ მატერიალური კუთხით კარგი ანაზღაურებით დასრულდეს, ასევე უფრო მეტად უშიშარი მებრძოლი სულისკვეთება შეგიძლიათ გამოავლოთ მათ შორის გამოთქმებისას და სიმართლის თქმელი იქნებით რეალიზაციის გამო ბევრი ადამიანი დაგაფასებთ, თუმცა ზოგს ეს რასკვირველია შეიძლება ნაკლებად მოეწონოს. ამავდროულად ზოგიერთ თქვენთაგან შეიძლება აღვნიშნოს ფრიად, ასე ვთქვათ, საიდუმლო სასიყვარულო კავშირების წინაშე, რაც ცოტა მეტ სიფრთხილეს ყურადღებას ითხოვს ეს კოლება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ფინანსურ დანახარჯთან და შემდგომ შეიძლება გარკვეულ სირთულეებთანაც იყოს დაკავშირებული. აი, ყურადღება ცოტა ყურადღებით, მაგრამ კარგად მოფიქრებული ინვესტიციებისთვის და კაპიტალდაბანდებისთვის პერიოდი უდაოდ კარგია. ყველას კარგია თქვენთვის 22 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 19-24 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა უკვე ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავებულებს, აი აქ უკვე მოდის თქვენი დრო. ტყუპებო უკვე სამშაბათიდან მზე გადაანაცვლებს თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ თქვენ ამას მომიტოვრად იგრძნობთ, იმიტომ რომ იგრძნობთ იმით, რომ ერგოტონუსი მატულობს, იმუნიტეტი უფრო მდგრადი ხდება, ამიტომ გემატებათ ენერგია, ხდებით უფრო აქტიური, ენერგიული, უფრო ინიციატივიანი, განწყობა უმჯობესდება, ემოციური სტაბილურობა თანდათან არაუცებ რასკვირველია, მაგრამ ყოველ დღე იგრძნობთ, რომ უივსებით რაღაც სასკეთო ემოციებით და დაძაბულობა ნელ-ნელა იხსნება უკვე 20 რიცხვის შემდგომ, ამას აშკარად იგრძნობ და მოდამშვით, რომ ეს ის პერიოდი, რომლისთვისას გარკვეულწილად შესაძლებელი იქნება რაღაც ძველი პრობლემების გადაწყვეტა, ურთიერთგაგების მეტად ჩამოყალიბება, მაგრამ მაინც ვიყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ ზოგიერთმა პრობლემებმა შეიძლება მაინც ჯერ კიდევ იჩინონ თავი და ამ მხრივ მოდით ნუ ვიჩქარებთ რაღაც სარისკო მოქმედებებს, ნუ იქნება ზედმეტად სულსწრაფი, უცაბედი, ასე ვთქვათ, გარდაქმნა არ იქნება აქ მაინც სასიკეთო, ეს პროცესი თანდათან ვითარდება. მოდი ამ შოძამშვანე აქ მხარდაჭერა მეგობართა მხრიდან, ხელმძღვანელთა მხრიდან და აქ ეს უფრო მეტად, ასე ვთქვათ,
განავითარებს თქვენ შესაძლებლობებს. ნელ-ნელა საკსაკეთო ცვლილებების პერიოდი შეიძლება შეცვალოთ. გარეგნული იმიჯი, სხვადასხვა სახის ცვლილებების შემოიტანო ტრანსფორმაციები თქვენს გონებაში, თქვენს ბიზნესში, თქვენს ურთიერთობებში, რაც საკეთოთ იმოქმედებს ასევე შეგვიძლია თქვენზე. ეს გარეგა თქვენთვის 19-23 მაისის დღეები ეს რიცხვები და არ ვარ 21-25 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვების დარჩენილი დღეები წარმატების კუთხით საშუალოა. რაც შეიძლება კირჩხების ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობის სიტუაცია უფრო მეტად სტაბილური ხდება. ეს ხელშეუწყობს შემოსავლის ზრდას, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას და აღნიშნოთ, რომ ეს პერიოდი კარგია როგორც სასქესო პარტნიორული, ასევე საქმიანი პარტნიორული ან ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, რაც ასევე ხელშეუწყობს შემდგომ თქვენს განვითარებას, წინსვლას და სხვა ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც კი. აღნიშნოთ ისიც, რომ ამ პერიოდში უკვე შესაძლებელი იქნება ზოგიერთი იდეა პროექტის განხორციელება, მოგზაურობა, ინტერნეტთან ურთიერთობა იქნება ნაყოფიერი, საიდან შეიძლება ასევე გაიცნოთ საინტერესო ადამიანები ან რაღაც საინტერესო ინფორმაცია მიიღოთ, რაც ხელშეუწყობს ახალი შეიძლება პროექტების ჩამოყალიბებას, ახლებურად მოქმედებას, ახალი მეთოდოლოგიის დანერგვას და სხვა სასკედო ცვლილებების შემოტანას თქვენს ცხოვრებაში. ყველაზე კარგი იქნება თქვენთვის 22 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 19-24 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, უკვე ამ კვირიდან თქვენს იგრძნობთ სტაბილიზაციას, იმიტომ რომ დედამიწა შედარებით პოზიტიურ ენერგოველშია, ეს უფრო მეტად სასკეთო ენერგიებს შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში, უფრო მეტად გაერკვევით ურთიერთობებში, საქმეებში, უფრო თანმიმდევრულად იმოქმედებთ, უფრო კარგ ურთიერთობებს დაამყარებთ კოლეგებთან, პარტნიორებთან მიმართებაში, მეგობრებთან, მათი თანადგომაც იქნება დროული და კარგი და ეს არის სიახლეების პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. რაც შეიძლება მეტი კონტაქტი ინტერნეტ სფეროსთან, თანამედროვე ტექნოლოგიებთან, რაც თქვენი წარმატების ფაქტორი, აქედან შეიძლება საინტერესო კონტაქტები ჩამოყალიბდეს და საინტერესო იდეებიც გაჩნდეს და ამავდროულად ეს პერიოდი კარგია სიახლებისთვის. ახალი დავუშვათ გარეგნული იმიჯი, რაღაც ახალი მეთოდოლოგია, მუშაობის ახლებური ურთიერთობები და ასე შემდგომ მეტი სიახლე შემოიტანოთ თქვენს ცხოვრებაში, რომ თქვენი წარმატების ერთ-ერთი მთავარი საწინდარი იქნება და რაც უფრო არასტანდარტულად იაზროვნებთ და სპონტანურ იმპროვიზაციას ექნება ადგილი, ეს თქვენი წარმატების ერთ-ერთი კიდევ საწინდარი იქნება. ეს გარეგა თქვენთვის 19-23 მაისის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 21 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. ქალწულის ზოდიაქოს რაც შეეხება პერიოდი უდაოდ კარგია, ენერგოტონუსი ჯერ კიდევ მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, თქვენი შრომის უნარიანობა, ნებისყოფა, მოთმენება, შეუპოვრობა, საკმაოდ წაგწევთ წინ, საქმეების სხვა რეალიზაცია შეუწყობს ხელს და უფრო მეტი პოზიტიური სიტუაციები იქნება თქვენს ცხოვრებაში, როგორც სახლში, ასევე სამსახურში. სხვაჩვეულის მგზავრობა, მოგზაურობის კუთხით, უცხოელებთან აქტიური კონტაქტების, უცხოენების ათვისების ხრივაც ეს პერიოდი შეიძლება უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობის კუთხითაც იყოს დასამახსოვრებელი და აკონჭობესებთ ურთიერთობებს მათ შორის კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, რაც მათი მხრიდანაც თანადგომას მეტ სიმპათიას იწვევს, რაც ხელშეუწყობს ასევე თქვენს მეტად კარგულ განვითარებას და წინსვლას. ეს კარგია თქვენთვის 22 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 24 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. სასწორი ზოდიაქო აშკარად გამოსაცხდება ამ პერიოდში, იმიტომ რომ ნელ-ნელა, მაგრამ თქვენ იგრძნობთ, რომ ენერგია გემატებათ, ამიტომ უფრო შრომის უნარიანობის ხდებით, სიტუაციებიც უფრო სასიკეთოდ იცვლება, საერთო სიტუაცია თქვენს ირგვლივ შედარებით დამშვიდდება, პარტნიორული ურთიერთობა უფრო მეტად სტაბილურ ელფერს მიიღებს, თუმცა ჯერ კიდევ შეზღუდვები გექნებათ მაგათ გაწყვეტილების მიღების კუთხით და თლად ბოლომდე თავისუფლად შეიძლება ვერ იგრძნოთ თავი, მაგრამ რაღაც სასიკეთო ცვლილებები რო იწყება, ამას აშკარად იგრძნობთ. კარგი იქნება თუ ჯერ კიდევ ენასკნოს დააჭერთ და საიდუმლოს დაიცავთ და არ გათქვათ ინფორმაციას თქვენი გეგმების შესახებ წინ და წინ, მაგრამ უკვე ეს პერიოდი კარგია რისთვის, მაგალითად მგზავრობა, მოგზაურობისთვის. უცხოელებთან აქტიური კონტაქტები, უცხოეთში სწავლა, უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობა, უცხოეთში მივლინება, ან თუნდაც ისე უბრალოდ მოგზაური იქნება დაუვიწყარი, შტამბეში დავიდა ძალიან საინტერესო პერსპექტივების მატარებელი. სხვაჩვენს უკვე როგორც ლიდერმა ხელმძღვანელმა შეგვიძლია აიღოთ უკვე საკუთარ თავზე მეტი პასუხისმგებლობა და მეტად გამოვლინოთ თქვენი საუკეთესო თვისებები. ყველას კარგია თქვენთვის 20 და 24 მაისის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 22 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, თქვენ აქ აშკარად იგრძნობთ, რომ სიტუაცია თქვენს ირგვლივ უფრო სტაბილური ხდება, თქვენი მოქმედებაც უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ნაყოფიერია, თქვენ უფრო მეტად შეგიძლიათ საკუთარი პოზიციების და რეპუტაციის გაძლიერება და აქ თუ რაღაც საკამათო ფინანსური საკითხები იყო, ამსაც მოაგვარებთ კარგად. ინტუიცია მზარდია, რომელზეც დაყრდნობით უფრო
სწორ არჩევანს აკეთებთ და უფრო მეტად შეგიძლიათ აქ ურთიერთგაგება როგორც საქმიან, ასევე ბიზნეს პარტნიორებთან დაამყაროთ, რაც თქვენი წინსვლის და წარმატების ერთ-ერთი მთავარი საწინააღმდეგო იქნება. ყველას კარგია თქვენთვის 21-25 მაისის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 23 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. დანარჩენი დღეები წარმატების კუთხით საშუალოა. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნულოვანებს, აშკარად გამოცოცხლდებიან ნელ-ნელა ამ კვირიდან მშვილდოსნები, იმიტომ რომ გრძნობენ, რომ ემატება ენერგია ამ ნიშანს. ხდება უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, ნაკლებად გაღიზიანებული, ემოციური სტაბილურობაც ნელ-ნელა იჩენს თავს და ამიტომ უფრო კომფორტულად, შინაგანად კომფორტულად გრძნობ თავს. აქ გრძნობთ, რომ პარტნიორთან მხრიდან დახმარების ტენდენციას მატულობს, რაც ძალიან კარგია და აშკარად იქნება გარკვეული არაუცაბედი, მაგრამ გარკვეული პროგრესი თქვენ საქმეებში. წინ წაიწევს ზოგიერთი მოლაპარაკება, წინ წაიწევს ზოგიერთი იდეის პროექტის ჩამოყალიბება. აქ შეიძლება ახალი საინტერესო ადამიანებიც გაიცნოთ, თქვენს პარტნიორული თანამშრომლობისთვის ასევე კარგი პერიოდია. პირადი ურთიერთობებისთვის, ქორწინებისთვისაც საკმაოდ კარგი პერიოდია. ეს პერიოდი ხელშეუწყობს თქვენი შემოქმედებით ინჭის და უნარის ახლებურად გამოვლენას და შემოქმედებით მუშაობასაც. ყველას კარგია თქვენთვის 20 და 24 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვები და არ ვარგა 22 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება თხისქას მიწისტიქიის წარმომადგენელ ნიშას, აშკარად ეს კვირა თქვენთვის უფრო მშვიდი, უფრო სტაბილური იქნება, ამას მომთავრად იგრძნობთ, იმიტომ რომ გოტოვოსი ჯერ კიდევ მაღალია შრომის უნარიანობა, თქვენი პრაგმატული აზროვნების უნარი, ორგანიზატორული მონაცემები აქ უფრო მეტად იჩენს თავს და ეს ის პერიოდი, რომ მსოფლიოსა შესაძლებლობა ზოგიერთი იდეების კონკრეტული რეალიზაციის ექნება უფრო მეტი, უფრო მეტად განვითარდება ურთიერთობები საინტერესო ადამიანებთან და აქ შეგიძლიათ საკუთარ თავსაც მიხედოთ, სხვათა გარეგნული იმიჯი შეიცვალოთ, გარკვეულწილად შეიძლება ეს პერიოდი კარგი იყოს იმ მხრივ, რომ აი და შეაფასოთ შესაბამისად თქვენი ნამოქმედარი და ის შედეგები, რომელიც მიიღოთ და გარკვეულწილად დასახოთ ახალი შემდგომი განვითარების გზებიც ამ მხრივაც ეს პერიოდი უდაოდ კარგია. რაც მეტად კარგი ურთიერთობები ექნებათ ხელმძღვანელებთან, კოლეგებთან, უფრო მეტად ხელშეუწყობს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას და წინსვლას. ეს კარგია თქვენთვის 21-25 მაისის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 19-23 მაისის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნულოვანებს, აშკარად გამოცოცხლდებიან მერწყულები, ენერგოტონუსი ნელ-ნელა ემატებათ, ინტუიცია უფრო მზარდი ხდება, როდესაც დაყრდნობით სწორად მოქმედებენ და უფრო თვითარწმენა მოემატებს ამ ნიშანში. ზოგიერთი პრობლემის გადაწყვეტაც უფრო ადვილი გახდება. დავნიშნოთ, რომ ეს პერიოდი, რომ მსოფლიოსას თქვენ შეგიძლიათ უკვე გავლენის სფეროს გაფართოება, აი როგორც ლიდერმა, ხელმძღვანელმა, ორგანიზატორმა, კარგად წარმოაჩინოთ თქვენი მონაცემების, აქ შეიძლება საკმაოდ ჰარმონიული ურთიერთობები დამყარდეს თქვენსა და სასწავლო პარტნიორებს შორის, თქვენსა და შვილებს შორის, რაც ერთგვარად გაზრდის თქვენს რეპუტაციას და ამავდროულად ეს ის პერიოდი, რომ მსოფლიოსას თქვენ შეგიძლიათ მაგალითად ამავდროულად კარგად წარმოაჩინოთ თქვენი მონაცემები როგორც მეგობარმა და მეგობარული თანადგომა თქვენი მხრიდან მათ შეცვლების მიმართ ასევე ერთგვარად ასწევს თქვენს რეპუტაციას. ამიტომ პერიოდი კარგია, მათ შორის მატერიალური კუთხითაც, იდეების რეალიზაციის კუთხითაც, ამიტომ მიაქტიუროთ, რათა შანსები ამ პერიოდისა, რომელიც მრავალმხრივი იქნება, მაქსიმალურად გამოიყენოთ კონკურსებში, ლატარებში, მონაწილეობის მიღებაც კი იქნება მეტად სასიკეთო და უშიათ წარმატებული. ყველას კარგია თქვენთვის 24 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 21 მაისის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნულოვანებს, ჯერ კიდევ კარგი პერიოდი გრძელდება თქვენ ცხოვრებაში ამ კვირაში, არგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა ჯერ კიდევ მდგრადია, ფსიქოემოციური სტაბილურობაც მეტად იშანს თავს და საერთო სიმშვიდე მეტად დაისადგურებს თქვენს ირგვლივ. თქვენ შეიძლება აღვნიშნოთ ახალ მაცდობთა წრეში, ახალი შეიძლება მეგობრული კონტაქტებით ჩამოყალიბდეს, საკმაოდ პერსპექტიული საქმიანი კავშირების ან წინადადებების წინაშე შეიძლება აღვნიშნოთ ზოგიერთ კვეთაგანე შეიძლება აღვნიშნოს მგზავრობა, მოგზაურობის წინაშე ახალი შტაბის-დილებებიც მიიღოთ, სხვათა მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებების, ამ ხრივაც პერიოდია სწავლისთვის, ახალი ინფორმაციის მისაღებად კარგია, შეიძლება ტრანსფორმაცია მოახდინოთ შეცვალო დიზაინის სახლში, რაც უფრო მეტ კომფორტს შემოიტანს და უფრო დადებითად იმოქმედებს თქვენ ფსიქოემოციურ სტაბილურობაზე. ყველას კარგია თქვენთვის 22 მაისის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 20 და 24 მაისის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვები. Ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მეგისურვებთ ბედნიერ კვირას ყველას, საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.